Sastumro Holiday-ში რესპუბლიკური პარტიის თბილისის ორგანიზაციის საბჭოს ხდომა გაიმართა. შეხვედრაზე შიდა პარტიული საორგანიზაციო საკითხები განიხილეს და 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებსა და პარტიის პოლიტიკურ გამოწვევებზე ისაუბრეს. როგორც პარტიის ლიდერებმა თქვეს, პარტიის სია და მაჟორიტარების შერჩევა რთული პროცედურაა და ამაზე მუშაობა ჯერ არ დაწყებულა. დავით ბერძენიშვილის თქმით, სიის შერჩევისას პარტია ატარებს სარეიტინგო კენჭისყრას, რაშიც პარტიის ფართო წარმომადგენლობა მონაწილეობს. ჩვენი დღევანდელი შეხვედრა არის შიდა პარტიულ პროცესებზე დისკუსია, იკრიბებიან თბილისის ორგანიზაციის კომიტეტის წევრები, მთელი თბილისის აქტივი, ასევე ვისაუბრებთ წინასაარჩევნო მზადების საკითხებზე და თავად არჩევნებთან დაკავშირებით, როგორ უნდა მოემზადოს ორგანიზაცია. საუბარი იქნება ამ მიმართულებით ყველა კომპონენტზე, რაც ეხება წინასაარჩევნო კამპანიას. ჩვენთან სიის ფორმირებას რთული პროცედურებია, ხანგრძლივი პროცესები, ჯერ არ დაწყებულა სიასთან დაკავშირებით არანაირი პროცედურა პარტიაში. Молокол партияში როგორც წესი ტარდება სარეიტინგო კენჭისყრები, ძალიან ფართო წარმომადგენლობითი შეკრება გამოხატავს საკუთარ დამოკიდებულებას სიის ფორმირებასთან მიმართებაში. ეს სარეიტინგო კენჭისყრა არის სარეკომენდაციო ხასიათის პარტიის თავმჯდომარისთვის. პარტიის თავმჯდომარე ეროვნულ კომიტეტს 35-კაციან ორგანოს თავაზობს სიას უკვე რიგითობით და მაჟორიტარული ოლქებით, ვინც ად უნდა იყოს. რესპუბლიკური პარტიის წევრებმა დღეს კიდევ ერთხელ დაადასტურეს, რომ პარტია არჩევნებში დამოუკიდებლად მიიღებს მონაწილეობას.